ესე იგი, გავაზობთ სტატისტიკას, სამხედრო ბიუჯეტი ქვეყნების, აი დავიწყოთ. სამხედრო ბიუჯეტი ქვეყნების. სომხეთის სამხედრო ბიუჯეტი 800 მილიონი დოლარია. აზერბაიჯანის 3 მილიარდი დოლარია. საინტერესოა მოსახლეობას ბუნებრივი ვიცით, ხო, ვის ამდენი ყავს? ნუ 8 მილიონზე მეტი არის აზერბაიჯანის და 2 მილიონამდე არის ცოტა მეტი, ცოტა მეტი კი ბატონო. ეს არის სამხედრო ბიუჯეტები სომხეთის, ნახეთ. აი ხა საქართველოს. საქართველოს სამხედრო ბიუჯეტი 400 მილიონი დოლარია მოსახლეობა, ნუ კი ბატონო, მერტვაკნას ვიყოთ, მაგრამ 5 მილიონია დღემდე სტატისტიკა ასე გეუბნება. ეს არის საქართველოს სამხედრო ბიუჯეტი 400 მილიონი დოლარი. ნახოთ ახლა ჩვენ შემდეგი გრაფიკა. და შემდეგ უკვე ბატონ გურამს უნდა რომ აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით უკვე ჩვენ მეტი ვისაუბროთ გულის ტკივილით არა მხოლოდ არამედ რა შეიძლება იყოს. არა, ჩვენ არ ვთ ამარცხებული სომხეთში. მაგალითად, აი ნახოთ სომხეთის შეიარაღებული ძალები დღევანდელი მონაცემები. ავიაცია სულ 48 ერთეული. სხვადასხვა. ხო, მაგრამ ავიაცია შოუმბრენი 56 ერთეული. ხო, ნახევარი საბრძოლოა და სატრანსპორტო. რეაქტიული სისტემა 100. 100 ერთეული. საზალპო ერთეული. კი ბატონო, артиლერია 137 ერთეული. ბალისტიკური რაკეტა 16 ერთეული. ტანკი 221 ერთეული. ჯარისკაცი, ანუ სამხედროები 57000 და რეზერვში 210000. 2 მილიონი ნახევარი თქვა სომხეთის მოსახლეობა, ბიუჯეტის ვიცით უკვე, განახეთ თუ როგორია მისი ბიუჯეტი. შემდეგი გრაფიკა. აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალები დღევანდელი მონაცემებით. ავიაცია სულ 175 ერთეული შერეული აქაც. ხო. რეაქტიული სისტემა 218 ერთეული. ბალისტიკური რაკეტა 4, საბრძოლო გემი 24, ჯარისკაცი 126000. რეზერვი ჰყავს 300000, წყალქვეშა ნავი 4, ტანკი 294, артиლერია 500. საერთო რაოდენობა 594, შოუმფრენი 102.